მოხდის აგიჟეთში. იქ არის ისტორიები და ის გადაიფრინა Google-მა ფორმენის. იქ სასწაულები ვნახე, მე რო წერა შემეძლოს, დავწერდი არჩეულები. ითამაშებდით მილოშ ფორმანის ფილმში? ოიმე, კი, ნებისმიერ როლს, აი რო წერს ტიპი. რა არც ინძრევა აი მასე, იმიტომ რომ ვიცი ნახე ეგენ. იქ მოიყვანეს ერთხელ კაცი, რომელსაც ცოლს, რომელსაც ყავდა საყვარელი, მოენატრა საყვარელი, დარეკა საგიჟეთში, რომ ერთი კვირა გიჟივით იქცევაო და როგორც იქნა ჩაეძინაო და მოიქნე მოუსწროთო. ვიღაც ვანია წარმოიდგინე, მოვიდა სარში, დალია და უყურა ტელევიზორს, დაწვა და მოვიდნენ უცბად და კოჭავენ. Ну, რა თქმა უნდა, წინააღმდეგობა გაუწია, ხო? და ვარიში უთხრეს, ამოუტრიალეს იქ რაღაცა და მე იქ ვიყავრე, რომ მოიყვანეს პირველ სართულზე. და ხმაური რო იყო, მე ექი მიყვებოდა, რო ესე პროტესტი გამოაცხადა ტიმა, გაუკეთეს ერთი ნემსი, მეორე, მე ერთი სართული დაიყვანეს, მე იქ მეოთხე სართულია, საიდანაც ხმა საერთოდ არის მის, იქ სიჩუმეა. გაჭრილი ტიპები წვანან ეს ეგეს მის. ანუ აიყვანეს იმ კონდიციაზე. და მე საიდან მოხვდა ეს, საიდან გაიყვანა? თქვენ რატომ მოხვდით? რომ არ დამეკარგა სტუდენტობა. დიპლომი მეთამაშა და გერასიმოვთან დოჩკი მატერი იმან 6 თვით გადამივადეს. რომ არ წავსულიყავი ჯარში, აი ამიტომ მოხვდით. ბოლო-ბოლო ეგრე. და ფსიქიატრიულ საავადმყოფოში მოხვდით რამდენ ხანს? Ну, ერთი თვე ნახევარი მაინც რაღაც გამოკვლევაზე ვიყავი, მე რამის გერმიშებოდი. გასაგები. დაგეხმარათ, რაც იქ ნახეთ შემდეგ პროფესიაში? რა თქმა უნდა. მე ხშირად, აი ხო ფიქრობ, თქვენ როლები მახსენდება და ეს არ მიფიქრია მაგ-მაგ-მაგ. არა, მე ფიქრობ, მაინც გამოვიყენებით რაღაცებს, რაც კინახავთ. ეს ძანდებით, ბატონო გიორგი. მე დავსვამ ახლა მეშვიდე შეკითხვას და შევამოწმებ. თქვენში ცოცხლობს თუ არა ისევ ის სული. ყურადღება მეშვიდე კითხვა. სად მოვედი გას? თქვენში მეამბოხე პიროვნება ისევ ცოცხლობს? კი. ეს პასუხი არის. Simmertle.